გამომშვიდობისა, ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან და ძალიან მიხარია თქვენთან შეხვედრა. რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მადლობა ჩემს გენერალურ სპონსორს ავერს. არაფერი არ შეცვლა გარდა იმისა, რომ მე ვარ ახალ სივრცეში, ულამაზეს სივრცეში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამისთვის. მასპინძლობისთვის სარემონტო დიზაინერულ მასალების შოურუმს ვენეტო დიზაინს. ჩემს 55-მე იუბილეს მერვე სატელევიზიო სეზონით ხვდები. მადლობა ჩემს მაყურებელს, რომ არა თქვენ ნამდვილად არ იქნებოდა არც ერთი სეზონი. მიუხედავად იმისა, რომ გადაცემის ფორმატი გასართობია, მაინც უამრავ ემოციურ თემასთან მომიწია შეხება. ოღონდ ისეთ თემებს ვაკეთებდი, რომელიც მე შემხებია, მე მიგრძვნია. მოკლედ, ვირჩევდი თემებს, რომელზეც თავს უფლებას ვაძლევდი მესაუბრა. იყო თემები, რომელზეც სალაპარაკოდ არ ვიყავი მზად, მაგრამ მაინც ძალიან მაწუხებდა. წინა სეზონის ბოლოს ერთ-ერთ გადაცემაში მე ჩემ შვილს მარიკოს ბოდიში მოუხადე ჩემი მოუცრელობისთვის, უდროობისთვის, იმისთვის, რომ არ თუ ვერ მესმოდა მისი. და ამ ვიდეოს მილიონამდე ნახვა ჰქონდა და მივხვდი, რომ ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ ჩემი და მარიკოს პრობლემა. და ამიტომ თავისუფლებას ვაძლევ, რომ ეს სეზონი ორ თაობას, ჩემი და მარიკოს თაობის ურთიერთობებს დაუთმო. და რა თქმა უნდა, ცხადია სტუმრების შესაბამისი მეყოლება. ასე რომ, ვიწყებთ. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი, რომელსაც ყველაზე მეტი შეხება აქვს ახალგაზრდა თაობასთან. ხშირად ხისტია, თუმცა ამ სიხისტეს მთავარ ხიბლს მისი გულწრფელობა მატებს. ჩემი სტუმარია პირველად სატელევიზიო სივრცეში ბებიის სტატუსი ქალბატონი მარინა ბერიძე და მისი შვილიშვილი ქეთო ედი ბერიძე. მოგესალმებით. მოგესალმებით. მიხარია, რომ როგორც იქნა მონახეთ თემა, სადაც ძალიან ესეთ დიდი სიხარულით წამოვედი. თუმცა ძალიან ბევრი თემები იყო წინა გადაცემებში, სადაც ხო, მაგრამ მე ხო კარგად მიცნობ. კი ბატონო. ხო და სიღრმეებში ჩასვლა არ შემიძლია და ეხლა ძალიან ლაღად ვარ, იმიტომ რომ ვარ ამ ჩემ არაჩვეულებრივ ერთ-ერთ და მე ძალიან მიხარია, რომ სწორედ ბებიის სტატუსით ხარ, ესე თქვა, პირველ სატელევიზიო სივრცეში და ეხლა მითხარი, მოგწონს თუ არა ბებიის სტატუსით, ესე თქვა, გადაცემაში სტუმრობა? ძალიან მომწონს, მინდა გითხრა და რაღაცა ესე ვარ, იცი, რომ შეიფერებ. იმიტომ რომ ძალიან კარგი გრძნობაა, მითუმეტ მე ძალიან მიჭირს სულთოთო ბავშვებთან. აი სულ პატარებ. რო ვერ აგებინებ. რო ვერ ვაგებინებ და მერე რო იზდებიან. რა ვიცი, ძალიან მეგობრობ და ძალიან კარგად გრძნობ თავს ამათთან ერთად. მე მგონი ესენიც, რა ვიცი. ძალიან კარგი. ქეთო. ამიტომ მომწონს. ქეთო, მითხარი ახლა. ბებოთო დაგიძახია მარინასთვის? ალბათ არასდროს. სუ მარინან მარუსი. ჩვენთვის ბებო არ არის, მარუსია. ანუ ერთმანეთთან დისტანცია არ გაქვთ? არანაირი. სუ გვერდზე ცხოვრობ, სუ მეგობრობთ, ურეკავ, სუ ერთად ვართ. მოდი ეხლა ესეთი კითხვებიდან დაგისვათ, რომელიც ჩემს მაყურებელს და პირველ რიგში მე დამანახებს. ერთის მხრივ, რაში არის ესე ვთქვათ პრობლემა თაობებს შორის, ანუ როგორ ესმით, რამდენად ესმით ახალგაზრდა თაობას, უფროსი თაობის და რამდენად ვერიგებენ უფროსი თაობა ახალი თაობის ბევრ ესე ვთქვათ თვისებებს, მათი ცხოვრების წესს და მგონია, რომ ეს ძალიან საინტერესო იქნება და საკმაოდ ისეთი კარგი დიალოგი გამოგვივა უცნაოდ. მე მგონი. ქეთო, დავიწყოთ შენ. შენი საყვარელი მომღერალი ან მომღერლები? საყვარელი ალბათ იქნება მეკ მილერი, მაგრამ გარდაცვლილია უკვე და ასევე ძალიან მიყვარს ჰერი სტაილსი.
Marina. Ese ki kartvelebs ugana. Kak, ekhla. Magram amas mivesandebi. Kho, ekhla sheufasi gemoneba da ai chamoliqalibe ai ra moqtsons. Ekhla tsegan tkvi rom kartvelebi ar daasakhelao da ai akats vainteresebs sheni azri. Absolutrat mivesandebi isini im etapze im etapze arian rats undat isunda moqondet. Magram, șigadași cu una mi-a zodo, kide israț saciro, aro ismino. Magram, saciro. Icira, hlinat peri, hirebuli, aris saciro, șeileva. Istrada se impatare biro, ihlinat decator, agața, smile, mova smeni, da, eg, ievna nargvinda, otkves. Supatare biro, da, gona da sa zinebe. Amași unda misse, amat tavi supleba. N-am duilat, imitoro, gava dro, da mainz mihute bian, rom is cartuli. Elaze, ahlo, amat tanda, amasunda asek. Da, este trar, ai haucure, Edgarat Mainz, este tot tota critica Kiro, miskemune bașida, anu, ragața e patara harvezi mai, ragața e Mainz, e zepi mașii, rațar mocțons. E trar, stilul pro arvike, coda arvezebo. Da, pirda pirmivi, omara ragața drurogadis. Ai să te urti irtobama. Ragat la barakši, monat chorob și imași, ai fac ete pedalire basi, misrat sme minda. Amata talian rtulia. Ce mze cargat șenici? E zic, ai tit costa, imas chiar eumne biro e saric, ai an ragat. Ai să, și ca da și ce ugdepta, e spușaus. Ce n-ra susme? Me usmen hoelapers. Oilascan gasxavebit memgon. Ai absolut urat qvela. Anu musikis qvela jansus. Zalian didrosutme. Absolut urat alternativas rocks, qvela persusmen. Ai mzime rocks, elektronus. Elektronus qvelaze mzimet vigeb. Magram mainz minda chavtsve ra aris khibli. Ritiți arian, es dres tau bebi. S-a tășurat ce m-a corobos mi-a dat, haru marina basianzia n-am popi. N-am tăiat var. Ai ar unda, s-a sac mi-a ramomțos. Magram, ezro margava keto, vir gavi, vir avalțin. Keto, serialis, am filmis, s-a coareli gmiri. Sneli, am dar țan beulia. Ai erti maiț. Ai văzut ce fac ucep gagaxenda? Gagaxenda Francis Monica Geller. Țan mi ars tuiton sahiobi Courtney Coxi. Da tuiton rogor stamașob simi dar țan ce da vxte biro rogor stamașob mira personajul stamașob sta cem tau sa tuhai damași su ala gipsta metzegeti var mi ars esrigida o la periro tau sa tgilzea. Marina. Vici vizet sau vreodată? Da. Mi-e tot sertet arugure pe serie. Așa n-ar arugure pe serie? Mi-e arugure pe serie. Filmi? Vei țira, filmi mag, ce-mi tu isc, argi, rahat, magram, ai aravar amet apse mahurebel. Ai aravar. Mi-e tot gerisirti seriali magijeps, da unde gava te nogame. Imit oro armi hoarst hoeta, da berf certebi, hoebi, da amit o mesari zragața, ce-mi tuis, ai zalia mzime momente. Filmi, ici rogor, ai asak, iro modi zragața asak, minda zalia subuki, zalia, ise tiro, tam tavrda, da agar mahsus. Ai am etapse. Da, arțuna e nerviulo. Arțunda vi nerviulo, ara vi tărșem. Arunda ceavțu de igrari, da, ramohta, da, ramohta. Mere am mamțian, da, ze vitro sau groben ganis. Ar minda. Ne va ieceva. Tinde githra. Ar minda scuisit scovre, pit scovre. Amitom, ar ar șefdiv, ar minda. Iseti, rat absolut, rat gamahalice. Esaris, asa coprivi, mea se mgonie, da, mai. Keto. Praza, romosat, cu alții, șirat, irenep.
vreo tabigale, an medicineba. Îmi îți aro scolis twist sumet să dină o la persoană care debla nașterea dar tu zineos, amit o sumet zineba. Da, Marina era praza se care nu scola zecșirat. Amici, este su Sicuarulit meu, arăcă bădă, micuar chars meu bune bădă, da mirec eda, mămina xule da, rodis gădu mă xul ce mi-tan. Mi-xșir, etira, ise move de amasă cam de ro, da vigale, da medzine ba, arastru zar mi-tkuie, e xa șe me pară, magra, cuala zi xșirat, Chmarov sit, cu scaira. Scaira. Ai gama salali. Ce vrei să zici? Anu moctol sal moctol. Ai sigur mejiro arcevi de scaira. Marina, aplicația romelit gimarti web schovre bas. Pevri, pevri italian. Magram, nu ravici. Google ძალიან მეხმარება, იმიტომ რომ ძალიან მჭირდება და მით უმეტეს ახალ იმდენი ახალი სახეა და იმდენი რა ინფორმაცია. ინფორმაცია, მე არ გეუბნები რომ ამას ხმარობ ან კომპოზიტორებისთვის ან რა, არა, ადამიანებისთვის მეხმარება ძალიან. YouTube-ში შემიძლია ვიცხოვრო ნამდვილად. Danarceni, eha, nu, rogor gitra, e-mail im cirdeba gada agzavne, gadmu agzavne, messenger im cirdeba gada agzavne, bravo, Marina. Gadmu agzavne, ar Instagram is mumhmarebeli arvar, imitro akat serialis momenti, ma khtebi, ar mai sfisit hovrebi, dar minda vit hovrok, pevi žena. Da, adamiane bis storevstu na holub home. Itira, išviatat, imitro, nu, ai, rași mai interesant. Ugulep home. Din Hanta Hanke, tu ragace. Ai, rași mai interesant să dai suena. Ai, am etap, zeam mai interesant, scaite. Keto, ce ni s-a părut la aplicația romelitskii martirevți horebas? Albat, Orimac, erti Instagram, radga, mandu, ela megobars, ela mandoars, da, erti helnul intelecti. Imitor, țan mehmarebas, ola și da, ola ferși. Imitor, ragace, it hoada me bada. Nu ar masta lui Gabriel. Asta sau nu? Cartul țari de englisuri țari scoată și ori. Carchi. Dan, dan, tendenții ori gahta, e clar, helon ori intelectiv, dar scoată și ori smis itaubis. Paușe biucă, italian, se tocă cargat moier gnenda, ucă, da, nici sebe, ne-am hola persta, sota mi te gitar mașine. Comeți mașine, stăc idei țira, ragața tu arvici. Ho, îți rog urgiștian, ești băbșebi. Nu, ძალიან David Anje taxis camot să rat omgat. Nu e chiar răgătă da gemarta. Nu e sare. Terga vige maruse. Ai să îți chem. Tac tac tac. Ai să rana era tarșegile. Mi-ți chemat Anjua, vița chiro, spargal, adamit cere. Da răgă. Rămâi tu la chiar. Ana, ce ne sete ne ceri calchar. Ideni rame camot valero, aram goniaro. Nu răgătă. Amis martva găgiciu. Des câteo. Sami ram coala zemeta trăz găgizianeș. Oile. Taguianeba. Tam opțiuns. Da. Arvari se te adamiani mi s-a duvat găgizian de bărăgătă ebse. Tân la gida își tiro. Armișli să avem nervos. Mai. Şen Sami ram răz coala zemeta. Găgizianeș. Hai să-ți asați la ragața scheturi. Am aperi, iar mă gizie. Dar mici nu-mi s-a mă zițeli. Da. Îți sirohist, îți varda, brazianiți. Dar o gărțiu să-i ia zocali. Ho, ho, ai var, magra. Magișe, psara profesionalisme, da mainți. Ai uharis, hopa, ara profesionalisme, ara gust speluba, ai truili, da profesiuli truili, subtlat magijips. Magram, ici era cargat schovro, dialog și var televizor. Am, e sa argamu, magare. Genat sa lehla, magas romgă, e sa lehla, truii.
ხმადაშორის მე მინახავს ერთ-ერთ არხზე ესეთი გადაცემა, კაცი რომელიც ელაპარაკება ტელევიზორზე. ეხლა აღმოვაჩინე რომ აგერეს ხმადაშორის ეს არ ახალია ჩემთვის, იმიტომ რომ ხანდახან ჩემ ცხოვრებაში ყოფილა ხოლმე ესეთი რაღაცები. გინაცალი ეხლა ის რომ არ უნდა ჩაგეცა ვერ ხვდები. და ამით იქ მაყოფილებ. იქ მაყოფილებ, ამიტომ აღარ რჩება დრო. Რომელი სუპერძალა გინდა რომ ფლობდე? რომ სუპერძალას. ისეთი ძალა მინდა რომ ძალიან მინდა რომ ვიყო ყოჩაღად და ჯამრთელი და მითხარი რა სუპერძალა რომელიც ამას მომცემს. არ არსებობს. ალბათ უფრო ვიტყოდი რომ უკტავების ელექსირი. ხო, ფაუსტთან უნდა წა. აი ადრე. ადრე ხო, აი მულტფილმში რომ იყო რაღაც სპეციალურ პალამას ესეთი გამოდერწილ ჭურჭელში რომ იყო ელექსირი, წვეთი რაღაცები. ქეთო. ტელეპორტაცია ალბათ. აი უცებ რომ მომინდეს რომ აი აქედან სადღაც სხვაგან გავჩნდე. რომ აი ერთი დღე, ერთი საათი სულ სხვა სამყაროში გადავიდე. და კიდე ჩემი და მენატრება სულ ხოლმე მილანში როა. და აი უცებ რომ მომენატრება, რომ უცებ მაგასთან გავჩნდე. ჯერ უნდა დაურეკო იმას უნდა რომ ჩახვიდე. ალბათ. ესე იგი რა უცნაური არის ეს ყველა. აი ადვილად უნდა რომ დაპორტირდეს, უნდა აუცები იყოს იქ რაღაცები. ეხლა მე აუცებად გადაცემის ბოლოს გავაკეთებ ანალიზს და აი ხა თითქმის ტოლები არიან მარიკო და აი იმდენად იდენტური არის მათი პასუხები. პრინციპში სხვა პასუხებსაც ნამდვილად არ ველოდებოდი. ხო და მე მომწონს. ქეთო, რა არის შენთვის მტერი? ხოდაშორის არასდროს არ მიფიქრია. ეს ბოლო დრო ფიქრობ, რომ შეიძლება ხელოვნური ინტელექტი იყოს, იმიტომ რომ შეიძლება ჩემი მომავალი კარიერა ჩაანაცვლოს მან. არამინ იცის, რა გახდება ტექნოლოგია, რა იქნება. შეიძლება ჩვენ შეგვცვალოს და ბოლოს რომ მომინდეს საჭმის გაკეთება, რობოტით გამიჩნდეს და მაგან გამიკეთოს. და ცოტა ეგ არის ჩემი მტერი ტექნოლოგია, რომ ძალიან ადვილად შეუძლია რომ აი ჩამანაცვლოს თვითონ ადამიანი და ჩემი მუშაობა. ანუ ხო არის საუბარი იმაზე რომ ხელოვნური ინტელექტი შეიძლება ადამიანის კონკურენტი გახდეს. ხშირად ფიქრობ ხო ამაზე? კი, ხო, ისე. შეგშინებია? ერთხელ ხოთოშო შემეშინდა, რაც დავალებას ვაკეთებდი და აი რაღაც რაღაცა სურათი მქონდა დასახატი და ნუ აი უბრალოდ რო არ მქონდა და თხოვე ხელოვნურ ინტელექტს რომ დაეხატა ეს და ისე დამიხატა როგორც მე წარმომედგინა. და აი მან ცოტა შემეშინდა რომ და მივხვდი რომ ტვინში შეგიძრა. ხო, ცოტა ის მეგონა რომ აი ჩემი აზრებით ესმის თუ რანაირად ქნა ეხა ეს. აი მან ცოტა შემეშინდა. მარინა, ხთები ეხა რაზე საუბრობთ? კი, ძალიან რთული საკითხია, მაგრამ ადამიანის ტვინს და მაინც ვერაფერი ვერ შეცვლის. მეც გეთანხმები აბსოლუტურად და მინდა რომ ესე იყოს. მინდა რომ ესე იყოს. შენთვის რა არის მტერი? ან ვინ არის მტერი? და ვიცი, ახლა თუ დღევანდელობი თან შევხედავთ ნამდვილად პირველი მტერი, ვინც დღეს არის ჩემთვის და ჩემი ქვეყნისთვის არის პუტინი. აი ესე. ისე მტერი ამ ეტაპზე არის ჩემი მტერი დრო. იმიტომ რომ მე ცოტა დრო მრჩება. ხო, ხა ამ სენტიმეტრებს თუ გავყვებით, მე მგონი. Ну, მე ხო იცი რა, სადაც ფიქრობ იმას ვამბობ. მე მის მარინა შეიძლება ხა ფილოსოფიაში წასვლა. აი უყურე, მაინც როგორი სხვაობა არის თაობებს შორის. გასაკვირველია. სამხედველობაში, მათ დამოკიდებულებებში, მათ გემოვნებაში. აი ხა ქეთომ როგორი პასუხი გამცა, ხო? და შენ როგორი პასუხი გამეცი? მე ძალიან მომწონს ამ ჩემი ახალი სეზონის იდეა. ძალიან კარგი. იმიტომ რომ ძალიან ბევრ საინტერესო რამეს გამიგებს ჩემთვის. ძალიან საინტერესო. ჩემთვის და სხვათაშორის. და მაყურებლისთვის. კი, რა თქმა უნდა და ჩემი პირველი, ესე ვთქვათ, мотиваციაც აი ამ გადაცემის ამ ფორმატის ის არის, რომ ახალგაზრდებისგან უნდა ვისწავლოთ ბევრი რამ. ძალიან. ჩვენ გავიარეთ ჩვენი ცხოვრება ასე. და საკვირველია და ჩამოყალიბებულები. მაგრამ იცი რა, თავი რა არის ამ სიტუაციაში? მე ამისი გავიგო და ამან ჩემი გაიგოს. აი ეს თუ მოხდა, მაშინ საშიში არაფერი არ არის. კი. მან უნდა მასწავლოს და გამაგებინოს და მე რო ვამბობ რომ ჩემი მტერი დრო არის, ამანაც უნდა გაიგოს
ეს რა არის? Თუ ეს მოხდა, მაშინ თაობებს შორის არ იქნება ჩანგრეული. Კი ბატონო, ჩემი გადაცემის ფორმატის და იდეა სწორედ ეგ არის და მე სულ ამბობ, რომ მტერი შეიძლება იყოს, დრო შეიძლება იყოს შენი მტერი და დრო შეიძლება იყოს შენი მეგობარი. რასაკვირველია. გააჩნია როგორ გამოიყენებ ამ ფორმატს. გააჩნია როგორ გამოიყენებ. მარინა, რა არ მოსულა მეგობრობაში? ტყუილი, ხალატი. არ მოსულა. კეთო. მე თანხმები სრულიად. ტყუილს და ხალატს ვერასოდეს ვერ. აი პროტესტი რაზე გაქვს? როდესაც ადამიანები არ მინდა ესე თქვა, მაგრამ წესის მიხედვით არ იქცევიან. აი რაღაცა, როდესაც აი მით უმეტეს ჩემს სკოლაში, როდესაც რა ვიცი, ანა ადგილს ანგრევენ ან რაღაცას ცუც უკეთებენ. ერთი ინციდენტი იყო, როდესაც კედლებზე რაღაცები დაწერეს და მაგან ძალიან გამაბრაზა, რომ ესეთ კარგ ადგილს რატო აფუჭებენ და რატო აი ჩვენ ურთიერთობას რატო აფუჭებენ სკოლასთან თავიანთ და საერთოდ. მარინა, შენ რამ შეიძლება რომ გაგაბრაზოს, თუმცა პასუხები კი ვიცი, მაგრამ მაინც თორო რაღაცები ხო იცლება, ხო ადამიანები რო იცლებიან, მე რაღაცა გამაბრაზოს ერთია. გამაბრაზოს მართლა ვერ ვიტან, ვერც ტყუილს, ვერც ხალატს ვერ ვიტან და ძიმედ გადამაგ. მაგრამ და კიდე ამბობენ რომ დრო მკურნალია. არაფერი მკურნალი არ არის დრო. არავინ არ თქვას რომ დრო მკურნალი არ არის, მკურნალი. იცი რა ხდება? შენ უკვე იცი ის ადამიანი როგორია და წყნარდები ამით. თავარია მაგას მიხვდე. ხვდები. აი როცა ვირიგებ აი ამ ღალატს, აი ამ ტყუილს და იმას უფრო ფორი აქტები, როცა იცი. მაშინ აღარ არის. უკვე უფრო ადამიანს და განზეხარ. მაგრამ ალბათ ეს ბიზნესის კანონიც არის და ყველაფრის, რომ არ უნდა გაწყვეტო ურთიერთობა. მთავარია იცოდე ის რაზეა წამსვლელი. მოდი ესე ვთქვათ. ეცი რა, დედა ჩემი ძალიან ჭკვიანი ქალი იყო, აი საოცრად რაღაცა გონიერი ქალი იყო და სულ მეუბნეოდა, რომ იმაზე მეტ გრძნობას ნუ მისცემ, ნუ რა ვის, რაც შენ ოჯახში უნდა დატოვო. იმიტომ რომ ეს არის თავი. ხდები და მაშინ ნაკლებად გტკივა და როგორც კი ძალიან ბევრს გასცემ და იქ მოხდება რაღაცა ძალიან მტკივნეული. მეგობართან, რა ვიცი, ხა რამდენი გამოვიარეთ ჩვენ ცხოვრებაში და რამდენი რამე ვნახე. ცოტა ამაზე დიდი იყავი პირველად, რომ აი ესეთ თვალების ბრიალი. კი, ძალიან პატარა ვიყავი. დადექი და იმღერე და მარინასთან. აი რომ მოვდიოდი გზაში, აი ძალიან დიდი დრო გავიდა, რაც ერთად მოვდივართ ესე და რა ვიცი, მე არ ვიცი, შეიძლება ეს ფორმატი არ არის, მაგრამ მაინც მინდა მადლობა გითხრა იმისთვის, იმიტომ რომ შენ ძალიან ზღვარზე იარე მთელი ცხოვრება. და ეს ზღვარი უკვე იმდენი წლის ხარ, რომ შეიძლება ეს გითხრა. ეს ზღვარი ფენომენალურად გაიარე. ეს არის თავი, ქეთო. როგორ გაივლი? ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ესეთი შეფასებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია შენი შეფასება. მარინა, და ახლა კეთოსთან ესეთი შეკითხვა მაქვს. ეთერში მარინას შეფასება, რომელიც ყველაზე მეტად არ მოგწონებია. არ ვიცი. უყურებ ხოლმე, როცა მარინაზის ხოლმე ჟიურის შემოქმედებაში. თუ ისეთი ვიღაცა მოდის, ვისაც ვიცნობ და ნუ აი მიყვარს მაგათი მუსიკა, მაშინ კი, მაგრამ ესე არ უყურებ ტელევიზორს და როდესაც გადაცემა აქვს, მაგრამ ეს უფრო მძინავს თუ დრო მაქვს. არა, აი როდესაც მხოლოდ ქართულია და რაღაცა. მხოლოდ ქართული? კი, ძალიან მიყვარს. საერთაშორისო, ეხლა ძალიან პოპულარული არის TikTok-ზე მარინას. კი, ახობე. კი, ხდება ბევრჯერ. გეოსტარიდან ვიდეოები. სულ მეგობრები მიგდება, რომ კი, მეგობრები მიგდება, ნახე მებია შენი შეგხვდა და ნახე რა სასაცილოა და ნუ მეც ვიცი. აი რაზე გეცინება აი ძველი შეფასებებიდან, თუნდაც რა მოგწონს? მომწონს როგორი გულწრფელია. ხო, და რა არ მოგწონს? ეგ შეიძლება ეგეც ითქვას, როგორი გულწრფელია, იმიტომ რომ ხანდახან ცოტა ისე ეუბნება ხალხს, რომ აი შეიძლება ეწყინოთ. ხო, მე იმიტომაც თქვი, რომ ცოტა ხისტია მე, მაგრამ ეს ხისტე ხო, ესე თქვა, შეიძლება დამახასიათებელიც არის და
როგორც ვქვა, რაი მარინა ამის გარეშე ვერ წარმოგიდგენია, იმიტომ რომ პროფესიონალია თავის საქმეში და ის შეფასებას, როდესაც აძლევს ის მომღერალს თუ კონკურსანს, არ აქვს მნიშვნელობა. ზუსტად იცის მარინა, რასაც ამბობს, ამას მერწმუნე გულწრფელად გეუბნები. მარინა, ინიციატივა სიყვარულში ვის ეკუთვნის? მე ვარ ინიციატივიანი. და შეიძლება ეს გამაღიზიანებელია, მაგრამ მე ყოველთვის ინიციატივა მოდის ჩემკენ. ძალიან კარგი. ხო. კეთო. შენი თაობა რას ფიქრობს აი ამასთან დაკავშირებით? ძნელია, მაგრამ ინიციატივა სიყვარულში ვის ეკუთვნის? უფრო ისე არის, რომ აი ყველას უნდა რომ თვითონ იყოს ინიციატორი, ყველას უნდა რომ აი თვითონ გამოაჩინოს და ხანდახან პატარა ომიც მიდის ადამიანების შორის, მეგობრობაშიც, ურთიერთობაშიც. და ესე ყურაშენ. ვაუ. აი გერა ხდება. და ჩემეზეთ უფრო არის ცოტათი დათმობაზე. ადამიანმა უნდა დათმოს თავის ძალა, უნდა დათმოს ცოტათი თავისი ინიციატივა და უნდა ცადოს რომ გათანაბრონ და არ იყოს ერთი, ვინც არის უფრო მაღლა, ან ერთი უფრო დაბლა. ორივე სწორედ უნდა იყოს თემი. კაიგე. უნდა ვიმეცად იმეში. ძალიან გვინდა. დიდი მადლობა ესეთი გულწრფელი ესე ვთქვათ პასუხისთვის. ესეთი შეკითხვა მინდა გაგის, აი ბოლო პერიოდში ჩვენს ქვეყანაში განვითარებულმა რომელმა ესე ვთქვათ მოვლენამ, აი გაგაღიზიანა, აღაღშფოთა, გააბრაზა? აი რუსული კანონის დრო რო იყო, მან დროს ძალიან გაღიზიანებული ვიყავი, იმიტომ რომ ყველა ჩემი მეგობარი, არც არავინ ვიცოდით რა ხდებოდა, იმიტომ რომ არავინ არ გვესაუბრებოდა სკოლაში, არავინ არ მოყალიბებს არც პოლიტიკაზე, არაფერზე და ესე უფრო შეიძლება ითქვას აკრძალული აქვს მასწავლებლებს მაგაზე საუბარი. და ერთ-ერთ მასწავლებელმა დაგვისმა მეორე დღესვე თქვა, რომ სახეზე თქვენზე ხვდებიო, რომ ძალიან დაბნეულები ხართო და ცოტა მაინც უნდა ვისაუბროთო, იმიტომ რომ რა ხდება, რა არის ეს რუსული კანონი, რატომ არის ესეთი ღელვარება და ასე შემდეგ. და აი მაგ დროს ძალიან გავღიზიათი, იმიტომ რომ იყო მომენტები, როდესაც საფრთხეში იყო ჩემი, ვთქვათ, სხვა ქვეყანაში წასვლა და იქ ჩაბარება, უნივერსიტეტი, ყველაფერი და მაგან ძალიან გამაღიზიანა, იმიტომ რომ გრძნობდი, რომ მომავალს მიკეტავდნენ და ეს ძალიან არ მესიამონა, იმიტომ რომ მე მიყვარს, სადაც ვარ თავისუფალი და ჩემ მომავალს მე გადავწყვეტ და არ მინდა რომ სხვამ გადავიწყვეტოს ეს. ყოჩა. ესენი არიან თავისუფლების დაბადებული თაობა. მარინა, შენ რამ აღაშფოთა? ძალიან ბევრი აღსახსნა. ძალიან ბევრი. ჩვენს თაობაში და წლების განმავლობაში. მე რომ მაგის ჩამოთვლა და ვიყო ძალიან შორს წავა, მაგრამ მართლა ალბათ გარდამტეხი იყო და საშინელი იყო ჩემთვის უკრაინის ომი. ეს იყო დიდი დარტყმა მარტის ამბები. ესეც იყო დიდი დარტყმა და მინდა გითხრა, ძალიან ხშირად ვიღებ ამ დარტყმებს. აი ძალიან ხშირად. იმიტომ რომ მე მაინც იმდენი დრო მაქვს, რომ მე ვზივარ ტელევიზორთან ხვდები. ჯერს ერთი მინდა ვიცოდე ზუსტად რა ხდება. კიდე სხვა ტელევიზიებში კიდეც უნდა ვიცოდე. ყველაზე გამაღიზიანებელი დღეს არის აგრესია, რომელიც მოდის ხელისუფლებიდან და ის რომ გაყოფილია ქვეყანა ორ ნაწილად. ეს არის ყველაზე საშინელება. ჩვენ თუ ეს არ გავაჩერეთ, ჩვენ თუ ეს ლექსიკა არ გავაჩერეთ, ნამდვილად დავიღუპებით. ესენი ვერ ხვდებიან, ჯერ ამას ხვდები. კი, მაგრამ მე მგონია ეს ის თაობა არის, როდესაც ყველაფერი იქნება. ყოველი შემთხვევაში ჩემი სურვილია, უბრალოდ ხარ მე და ვიღაცა მიფიქროს რომ მე ამიტივარ და ბრიყვივარ და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველი შემთხვევაში ჩემი სურვილია რომ ეს ყველაფერი იყოს დაბალანსებული იყოს და არ იყოს ადამიანები გაყოფილები და გაგლიჯილები თუნდაც პოლიტიკური გემოვნების გამო. ნამდვილად. აუცილებლად უნდა დასრულდეს ეს პოლიტიკური, იმიტომ რომ ისედაც ძალიან ცოტანი ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი დატოვა ჩვენი ქვეყანა და არ შეიძლება ესე ნამდვილად უცხოელად ამბობთ. არ შეიძლება. და აი ხოთა შორის ამათი თაობა არის სისხლისგან დაცლილი. ხო. ესენი უკვე სხვანაირად უყურებენ. კეთო.
Ехла მითხარი საკითხი თემა, რაზეც ვერ თანხდებით შემდე მაინა. Რაღაცა ისეთი. Შეიძლება ითქვას მუსიკა. Ცოტათი. Აბა. Ცოტათი. Aba, momiqevi. Ai var eseti klasikuri musikis moqvaruli. Magram aris momentebi, rodesats iset ragatsas chamirtams, ro ai chamirtams, ro shans ari var davjde da ar mousvino masarta da ar gavarchiot. Ai ari ragatsebi, razats sheleba ver shevtakhvdet. Da kidev erti aris sheleba iqo itkvas stili. Mara is bolo dro ukve agar. Aha, agar. Stili, anu chatsmi stili. Chatsmi stili. Ra ar moqons Marinas. Ai Khan, ra Khan. Mara es bolo dro. Khan Khan ki, mara khvtebi ro karg shenishvebs nazlos. Es bolo mere khvtebi ro karg shenishvebs. Kho, mere khvtebi ro unda dabujero. Ai rogor, ai maga eti rame mains mitkhare. Ai magalitsat pekhsats, ai rodesats ragat ansatsmos qidulob, upro Marinasken miwakhlebi ro ai mokts'ons. Kaiya. Ano Marinas ginda ro asi amon. Ese shentis nishelovani ari Marinas azri gemonebastan. Endobi mis gemonebas. Marina, ce mă numesc, am de luat un moment. Marina, e hlamit hari. Rodesat mi-e dihar produse sale blat. Supermarket și magalitat. Riti, ghircevnia, ano, produse scamota na parket, tu ciantit. Ai parcat tu, nageri ciantă. Nageri ciantă. Raton. Uprogarki. Raton reale, supranaturaluria. Carga te teva, cât? Naturis. Su, imitoro, irtro, vii, eidi. Mere, anu, sumeg deva, chanta și șeile vada, sum, rod de sat vici romnet, avi de sal edlebze, ese iar stau divarme, uprome de ce mi dau divar, te irtat holme. Da, mangle sumig box. Imitoro, upro, masaher habelia, peugeot gamoi enepta, upro, peus iteus, hot. Ketus. Eskit, hai să te dau sui. Care mă subtil de bi. Șen, anu, mai înscă, ce nu bierat, care mă simt. Asta cu irveli. Ha, e ha. E țira arebă. Ce nu șovul obișnuit tau, ba, sunt aguici, sunt mis gaz reba, imitorom, ais, celupani, rațaris, is, ar, e baz, nu, da, mobilele, sa și nele bari, sa imatla, ce le bauri, sa mi s-au cune, gavides, dar pe iar mă uides. Da, amitom, asta că ni tau, ba, dat cu amitom. Ძალიან. Მითუმეტ ეს ჩემი სკოლის გარშემო რაც სკოლისზე გაგვიყვანეს ერთხელ და ჩვენ თვითონ ავალაგეთ ის დაყრილი რაც ვიღაცებმა უბრალოდ დაყარეს. Იმიტომ რომ აი თვითონ ბავშვი რა მოდიოდი სკოლაში ვამბობდით რომ აი რა ხდება გარეთ რატო ყრია პარკი რატო ყრია რაღაც ჩაის ბოთლი თუ რა აი რა საშინელებები და ავდექით და ჩვენი ხელით ავკრიფეთ. იმიტომ რომ ისე ნერვები მოგვეშალა და ისე გაუბრაზდით რომ ვეღარ ავიტანეთ. ოჩა, ოჩა. კარგი ბავშვები ხართ ძალიან. Ehma mitxari keto isev shen. Tu iseva romelits ar moqtsos mshoblebis an Marinas taobashi. Rodesats ar matsdian chem sakmes. Ai rodesats vitsi ro ai ragatsa mizani maqs, magram ar minda ro ese gamoukhilo da ar minda ro zustat titon abiji vutkhra meumlebia ro ai itsi rasaketeb, itsi ro ama sheileba es gamoiqvios da Ala persoana se tocă tip nafikri mac. Da, imaze mac nafikri roi. Ese rom ochtes, șeile bero ese ar mochtes, da, lasă să facă utrite tsaoides. Da, ai mindero să dahani matsadon. Da, ai tunda caviaro, ese ragața tsudi, ragața gzada, mat inos, vigața megobari dau, argo mindero matsadon. E mindero ce mi-a zis, este hore bari, da, unde cavi mindero cu ala per. Ocea, ketă, ocea. Talian bevri, guac sa metsadin. Amadka. Ძალიან ბევრი რამ გვაქვს ასწავლი კი ნამდვილად. Ძალიან ბევრი რამ ეს გვასწავლიან ეს ბავშვები ჩვენ. კი. იმიტომ რომ სხვათა შორის ბოლო გადაცემაში მყავდა ნაყოფიამა და მანაც სწორედ ეს თქვა რომ ხელს გვიშლით. ხელს გვიშლით ბევრი რამის გაკეთებაში, თუნდაც იმ შეცდომებში. კი. და რა არ მოგწონს ახალთაობაში? Ar arsebos, qualaferi ver mogvetsoneba, ar aris egrets. Itsi ra ar momtsons. Ar vitsi, mashinebs aes zedmeti sitamame, magram ar verevi. Ai zalyan rtulia, rodesats khedav ro sadgats dgas da arasora adgilas dgas da sheileba raga. Ai zalyan rtulia ar chareva. Chimtan amas magalitad ketos zalyan uadvildeba. Ragatsis tkma.
ხვდები. Მშობლებმა ეს უნდა გაითვალისწინონ. Უფრო ვიდრე დავშვათ იქ დედასთან და მამასთან. Მე უფრო ეშმაკურად შეიძლება რაღაცა მე ბევრს დავდივართ მე და ეს ბევრს მოგზაურობთ ერთად, გვიყვარს ერთად სიარული. Და აი რაღაცა აი ესე შეიძლება რთული. Კი, აბსოლუტურად გეთანხმები, იმიტომ რომ უყვარი მარიკოს ცხოვრებაშიც იყო რაღაცა სირთულეები, რომელიც სამწუხაროდ მე არ ვიცოდი. სკოლაში. Ვიღაცა უნდა იყოს, ვინც უნდა იცოდეს. ხო, და იცი რა, როდესაც იყო, და მაგალითად მე რო უთხარი, რომ მე რატომ არ გამაგებინე მეთქი, არა ომითხრა. ეს მე უნდა მომეგვარებინა. მე უფრო მე მოვაგვარე და მე ამან გამაძლიერა და ამიტომ მომიცი საშუალება რომ მე თვითონ მოვაგვარო ეს პრობლემა. იმიტომ რომ ჩვენ მაინც ხო იცი ხა დაფეთებული მშობლები ვარ და აი მე რამე არ მოგივიდეს რაღაცები და ხო ნუ უნდა ვაცადოთ. ხო, იმიტომ ვარ დაფეთებულები, იმიტომ მხოლოდ და მხოლოდ რომ ჩვენ ძიმედ გავიარეთ ყველაფერი. ხო. ვაცადოთ, ვაცადოთ. აი ქეთომ ძალიან სწორად გითხრა რომ უნდა ვაცადოთ, თუნდაც ის რომ სადღაც კისერი წაიტეხონ, ეხა ნუ ესე ვთქვათ ცოტა ისიც უნდა გაიაროს, იმიტომ რომ ყოველთვის ჩვენ ვერ ვიქნებით მათ გვერდზე, მარინა. შენი ანტიგმირი ქეთო? არ ვიცი, არ მიფიქრია სხვათა შორის მაგაზე. მარინა, შენი ანტიგმირი? ვერაფრით ვერ ვიტყვი. კაი, არ თქვა. არ თქვა. რამოდენი. გადაცემა ნელ-ნელა, ესე ვთქვათ, დასასრულისკენ მიდის და მე მინდა ქეთოს დაუსვა ესეთი შეკითხვა. როგორ ფიქრობ, რა მისიით მოხვედი ამ ქვეყანაზე? შენ, ქეთო. სანთაშეს არასერ დაუსვავს ეს კითხვა ჩვენთვის. არ მიფიქრია მაგაზე, მაგრამ აი ვიცი რომ ჯერ ძალიან პატარა ვარ მაგისთვის, რომ მივხვდე რა მისია მაგ ამცხოვრებაში. ჯერ ჩემი კარიერაც არ მაქვს ჩამოყალიბებული ბოლომდე, სად ვიქნები, რას გავაკეთებ, ხო წელიწადში არ ვიცი ჯერ. და რომ გითხრა, არც ვიცი რა მისია მაქვს ჯერ ამცხოვრებაში, მაგრამ ვიცი რომ რაღაცას დავტოვებ აქ და ისე არ წავალ რომ რაღაცა ვიღაცამ არ იცოდეს კეთები ვერ ძმები. მარინა, როგორი გინდა რომ დაამახსოვრდეს შენს შვილს, შენს შვილიშვილებს? რაღაცის ქრონიკულად, პერმანენტულად მებრძოლი რაღაცისთვის. არ ვიცი, მე შიგნით არ ვჩერდები. ეს ხანდახან აუტანელია, ჩემზე კარგად შენიცი, მაგრამ ვერ დავამახსოვრდები როგორც კეთილი საყვარელი სათნო. არა, აი მე ყვარს რაღაცა ძალიან დიდი ნაბიჯებით სიარული და რაღაცეების შეცვლა. და ალბათ ესე დავამახსოვრდები, იმიტომ რომ ნუ არ ვარ ახლა ესეთი კანი, საკვალი, საკალელი. არ ვიცი. მიყვარს და კიდევ მინდა ერთხელ რაღაცა კუდი მოვიქნიო და რაღაცეები შევცვალო, იმიტომ რომ შენ ციცი რომ ბევრი რამე შემიცვლი. კი, კი, ნამდვილად ბევრი ადამიანის ცხოვრება შეგიცვლია და კეთო. მითხარი, გვაყოფილი ხარ დღევანდელი ინტერვიუთ? კი, სხვადასხვის. რომ მომდიოდი სხვაშორის ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ ხო, არ მეტყობა არასდროს ეს ნერვიულობა, მაგრამ რომ არ ვიცოდი რაღაც აი რაზე უნდა გვესაუბრა რაღაცა, მაგრამ მივხვდი რომ მარინასთან ერთად არაფრის არ გეშინია. არაფრის არ გეშინია. შემოსაყვარელი. იცი რა არის, ისეთი გულწრფელები იყავით ორივე და მეც ამეპარებოდა და მე მგონია რომ ჩვენმა მაყურებელმა ძალიან კარგად დაინახა და მეც ძალიან კარგად დავინახე თქვენი ურთიერთობა. აი ეს თქვენი, იცი რა არის, მე არ შევაფასებ თქვენს ურთიერთობას, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან გასათვალისწინებელი რჩევები მივიღეთ ორივე თაობისგან, როგორც ჩემთვის, ასევე ჩემი მაყურებლებისთვის და მე ვფიქრობ რომ არ შევცდით ნამდვილად ეს ის ფორმატია გადაცემის, რომელიც ალბათ ძალიან ბევრ ადამიანს დაფიქრებს. გამოადგება და შენი გამბედაობისთვის დიდი მადლობა, რომ სწორედ ჩემი მერვე სეზონი აი ამ მნიშვნელოვანი თემით შენს შვილიშვილთან ერთად მოგზანდით ჩემთან. მე მგონი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ამ ეტაპზე და იმიტომ კი აქ უნდა მოსულიყავი, ამ დროს უნდა მოსულიყავი და აუცილებლად. და ქეთოსთან ერთად. და ქეთოსთან ერთად უნდა მოსულიყავი. მოკლედ, ჩემო ძირფასო
ma oreblebo dasul da gadatsema, albat isi amonet zalian bevri, esot kat tasconepsats gamoitant, me aranairat ar mogakhvat chems azrs tavze, gansakutrebuli madloba chems generalur sponsors Avers. Da, Marina, ha mogțos să simți să dați sfat. Talian mogțos. Talian confortul at fost. Da, este ce mi-ați scansat cu trebuie la mogțos, da, Didi Madlova mi-a dat o hadă, m-a spus în lobby stuis, s-a remontat designerul, m-a salit pe showrooms, Veneto Designs, m-a val o șabatam de, chem și dobebit și dobiam cam iscrisul.